Ილკა გურაბაინძე გვერდება სტუმართან ერთად ეთერში და დამატებით არსებულ პრობლემებზე ვისაუბრებთ ერთ კონკრეტულ კომპანიასთან დაკავშირებით. ილკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა მიესალმები საქმიან დილის მაყურებელს. Კიდევ ერთი მსხვილი სამშენებლო და სარემონტო მასალების კომპანიის წარმომადგენელი გვერდება საქმიან დილას ეთერში. დავით აზმაიფარაშვილი, გორგიას კომერციული დირექტორია, ჩვენი სტუმარი. დავით, მოგესალმებით დილამშვიდობისა. მოგესალმებით, დილამშვიდობით, მოგესალმებით ჩვენს დელმა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ კითხვას დაგისვამთ, რომელიც თქვენ სექტორს და უშუალოდ თქვენს კომპანიას ეხება, როგორი იყო 2020 წელი თქვენთვის, რამდენად რთული აღმოჩნდა და რა სახის კლება გიჩვენათ გაყიდვებში გასულმა წელმა? 2020 წელი, რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ თითქმის ნებისმიერი კომპანიისთვის იყო უარყოფითი წელი. პანდემიიდან და შეზღუდვებიდან გამომდინარე, განსაკუთრებით ეს ეხება პირველ ლოკდაუნს, მარტ-აპრილის თვეში, რაც განხორციელდა. საკმაოდ ისეთი შედეგები მოიტანა. კომპანიების უმრავლესობა იყო მოუმზადებელი ამ ლოკდაუნისთვის. პრინციპში საღამოს გამოცხადებული ლოკდაუნი მეორე დილით ამოქმედდა და ესე ძალიან დიდი დარტყმა იყო ბიზნესისთვის. ამიტომ აი მაგ პერიოდში განსაკუთრებით იგრძნობოდა საქართველოში, განსაკუთრებით ინტერნეტ გაყიდვებისთვის ვფიქრობ, რომ ქართული ბიზნესი იმ მომენტში არ იყო მზად. და აი ამ პირველმა ლოკდაუნმა ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა ქართულ ბიზნესს. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ კომპანიაზეც აისახა. რა სახით მოხდა ასახვა? დაახლოებით კლება რამდენ პროცენტიან იყო? თქვენ ბრძანეთ, რომ e-commerce ბიზნესი ვერ განავითარა თქვენმა სექტორმა? პრინციპში ბრუნვის 8% თუ შევინარჩუნეთ იმ ლოკდაუნის დროს, იმ 40-დღიან პერიოდში, 50-დღიან პერიოდში. და რაც შეეხება უკვე მეორე ლოკდაუნი მეტნაკლებად უფრო დაგეგმილი იყო. პერიოდი ჩუალეტი საკმარისი იყო იმისთვის, რომ უფრო უკეთესად მომზადებულიყავით, ინტერნეტ გაყიდვებით და ლოჯისტიკის პრობლემებით თქვა უფრო მოგვარებული იყო. ამიტომ მეორე ლოკდაუნი შედარებით უფრო რბილი და ადვილად გადასატანი აღმოჩნდა ჩვენთვისაც და ვფიქრობ სხვა კომპანიებისთვისაც. თუმცა მთლიანად 2020 წელი რო შევაჯამოთ, 2020 წელი გარკვეული ვარდნა შეინიშნებოდა, იგივე ეხა ჩვენი ციფრებიც იყო ნახსენები გადაცემის პირველ ნაწილში. ჩვენ დაახლოებით 93-95% შევინარჩუნეთ ჩვენი წინა წლის ბრუნვის, 2019 წლის ბრუნვის. ანუ გარკვეული ვარდნა, რა თქმა უნდა, იყო, თუმცა პოზიტიური ცვლილებებით შეინიშნებოდა. ჩვენ 2020 წელი გამოვიყენეთ მაქსიმალურად გადაწყობისთვის, გამოვიყენეთ ახალი გეგმების დასამუშავებლად, მომავალზადეთ ახალი ფილიალები გასახსნელად, მათ შორის საბურთალო ფილიალი გავხსენით, ახლავე ზუგდიდში მნიშვნელოვანი გაფართოება გავაკეთეთ და მოლის პრინციპზე გადავეწყეთ. ამ გარკვეული დადებითი მოვლენებიც იყო და აქედან საკმაოდ დიდი დასკვნები გამოვიტანეთ და ბევრიც ვისწავლეთ. დავით, თქვენ ახსენეთ 2021 წელი. დღეს დინამიკა როგორია, გარდა იმისა, რომ სიახლეები გაქვთ და ფართოვდება კომპანია, როგორ დაძლიეთ სირთულეები, მობილობა, ასე ვთქვათ, მომხმარებლების, როგორ მოიზიდეთ და დააბრუნეთ? იმიტომ რომ სამშენებლო სექტორი ჯერ კვლავ ისევ არასახარბიელო მდგომარეობაში, ასე თუ ისე, რაც თქვენს ბიზნესს პირდაპირ არტყავს. დღეს როგორია თქვენი მდგომარეობა და ფასების ზრდაზე კითხავთ, ეს თქვენ სექტორში დაფიქსირდა, თქვენს კომპანიაში როგორი სიტუაცია ამ კუთხით? კი ბატონო, დინამიკა დადებითი არის, 2020 წელთან შედარება, რა თქმა უნდა, შეიძლება მნიშვნელოვნად დადებითი დინამიკაა. სხვათაშორის სამშენებლო სექტორი იყო აღნიშნული და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სამშენებლო სექტორი ნელ-ნელა აღდგენისკენ მიდის და შესაბამისად იგივე მშენებლობის და რემონტის მიმართულებით უფრო იზრდება მოთხოვნა. ეს განსაკუთრებით ტურისტულ სექტორზეც შეიმჩნევა. მაგალითად, ბათუმში, როდესაც 2020 წელს ტურისტული სეზონი ძალიან დიდი ჩავარდნა იყო, ახლა 2021-ში უფრო ბევრად მნიშვნელოვნად დადებითი ტენდენციები შეიმჩნევა, იქიდან გამომდინარე, რომ უცხოელი ტურისტები, თქვათ, ვისაც ბინები აქვს ნაკიდი, უფრო აქტიურად ახერხებენ ამ ბინების გარემონტებას. რაც შეეხება ფასები, რა თქმა უნდა, სხვა და სხვა ობიექტური მიზეზების გამო გაიზარდა, მაგრამ ფასების ზრდა იყო დამოკიდებული დოლარის კურსის დასთან და იმ მიწოდების შემცირებასთან, რაც იყო სხვადასხვა მიწოდებების მხრიდან, იგივე პანდემიის სიტუაციებიდან გამპირობებული. თვითონ წარმოება შემცირდა მსოფლიოში, აქედან გამომდინარე მიწოდებაც შემცირდა და ეს ამან გამოიწვია უკვე არსებულ პროდუქციაზე ფასების ზრდა. რაც შეეხება თვითონ ჩვენ კომპანიას, ჩვენი ინიციატივით ფასების და არცერთ პროდუქტზე არ მომხდარა.
რაც შეეხება რეგიონს, სადაც ყველაზე სწრაფად მოხდა აღდგენა პროცესების, ეს თბილისია თუ რომელიმე სხვა რეგიონი, სადაც თქვენ ხართ რეალურად შესულები? აღდგენა, რა თქმა უნდა, თბილისში ყველაზე სწრაფად მოხდა, თუმცა რეგიონებიდან, იგივე ვთქვათ, ჩვენ შემთხვევაში სამეგრელოს და მარნეულის შემთხვევაში შეზღუდვები ნაკლები იყო, ამიტომ ამ რეგიონს ნაკლებად შეეხო 2020 წლის შეზღუდვები, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით რუკში წარმოქმნილი ზუგდიდის ფარგლებს და შესაბამისად მათ არ ეხებოდათ ეს შეზღუდვები და ასევე მარნეულის რაიონსაც არ ეხებოდა ეს შეზღუდვები და აქედან გამომდინარე იქ პოზიციები შევინარჩუნეთ ცელსაც, ხოლო რაც შეეხება აღდგენას, აღდგენა ცალსახა თბილისში უკეთესად მოხდა და ეხლა უკვე ბათუმში ტურისტული სეზონის აღდგენასთან ერთად ამ მნიშვნელოვნად დადებითი ტენდენციები შეინიშნება. Და რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, დავით, ანუ მოლოდინი 2021 წლის სიახლეებზე ისაუბრეთ, ამას გარდა როგორია, როგორც ბიზნესის, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს ისევ კორონავირუსთან თანაცხოვრება, ვაქცინაცია საკმაოდ დაბალია ქვეყანაში და რა რისკებს ხედავთ თქვენ როგორც ბიზნესის წარმომადგენელი ამ თქვენ იგივე თქვენ სექტორში თუნდაც და როგორ ფიქრობთ ძველ მაჩვენებლებს როდის დაიბრუნებთ, ესეც საინტერესო იქნება თქვენგან ამის მოსმენა? თუ ესე იგი ლოკდაუნის შემთხვევა აღარ იქნება და თუ თქვათ ის შეზღუდვები აღარ დაბრუნდება, ფიქრობ რომ 2021 წელიწადს საკმაოდ დადებითი იქნება. პირადად ჩვენი კომპანიისთვის ახლა უკვე ახალი ფილიალების გახსნას გეგმავთ. თელავში გავფართოვდებით, მნიშვნელოვნად მოლის პრინციპზე გადავდივართ, თავში ვხდით ლილოში ვხდით ახალ ფილიალს. დადებითი მოლოდინები გვაქვს. დღეს ფათაშორის გორგიას დაბადების დღე არის და 23 წლის გავხდით. გილოცავთ. წარმატებები. ეს სამდღიანი პერიოდი განსაკუთრებით კარგი მოლოდინები გვაქვს, იმიტომ რომ მომხმარებლებს ფასტაქტებს და აქციებს თავაზობთ. და საერთოდაც 2021 წლის გამოლოდებით საკმაოდ დიდ წინსვლას. თუმცა ეს კიდევ ვიმეორებ, გამოკიდებულია იმაზე, რომ არ უნდა იყოს კიდე დამატებითი შეზღუდვები და ლოკდაუნი. დიდი მადლობა. ბატონ დავით აზმაიფარაშვილი, გორგიას კომერციული დირექტორი, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.